ბიძინა ივანიშვილი არცად წასულა ქართული ოცნების ლიდერმა, ისევ ნაცადი და კომფორტული ფორმა აირჩია და წერილი გამოაქვეყნა. წერილმა მთლიანად გაფანტა ილუზია ყოფილი პრემიერ-მინისტრის პოლიტიკიდან წასვლის შესახებ. წარსულის საუკეთესო ტრადიციებში გახარია ხალხის მტრად გამოცხადდა. დღევანდელი წერილის შემდეგ ადვილად მისახვედრია, საიდან იღებს სათავეს პარტია ქართული ოცნების ბოლო დღეების რიტორიკა. კობახიძის და სხვა ლიდერების განცხადებები მთლიანად ემთხვევა ბიძინა ივანიშვილის ტექსტს. ერთდროს სანაკებო გახარია, დღეს უკვე პარტიის და სახელმწიფოს მოღალატეა. მე პატარა ტრიკი გავაკეთეს, ხოთაშორის ეს მაფიქრებული მქონდა და მეგონა თუ მარტივი გასაგები იყო, მაგრამ ძალიან ბევრი შემეკითხა და როგორც ჩანს ვერ გაიგეს. ეს ივანიშვილს ჰგონია, რომ ვერ გაიგეს, რაც ყველამ გაიგო ისაა, რომ ოლიგარქი პოლიტიკიდან არ წასულა და როცა პარტიას დაჭირდება, მზადაა პროცესებში ჩაერთოს. ივანიშვილი თანმიმდევრულობით რომ ნაკლებად დაიკვეხნის, ესეც ფაქტია. პოლიტიკიდან ორჯერ წავიდა და ორჯერვე უკან დაბრუნდა. საკადრო საკითხებშიც ბევრჯერ შეცდა. ამის მაგალითები ოცნების პოლიტიკაში ბევრია. მარგველაშვილი, ალასანია, შემდეგ კვირიკაშვილი და ბოლოს საუკეთესო კრიზის მენეჯერი გახარია. გიორგი გახარესთან დაკავშირებით ვერ გეტყვით, რას ფიქრობთ მისი პოლიტიკური გუნდის მომავალთან დაკავშირებით? გახარიას გადადგომა ექნებოდა დღეს სამშობლოს ღალატი პირდაპირ მნიშვნელობით. ასე იქცა საუკეთესო კრიზის მენეჯერი მოღალატედ. დღეს სამგვერდიან წერილში ივანიშვილი გახარიაზე ამბობს, რომ ზოგი ჭირიც მარგებელია. ფებერვალში გიორგი გახარიას ქმედება იყო საკუთარი გუნდის ღალატი და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, ეს იყო საკუთარი სახელმწიფოს პირდაპირი ღალატი. მის პარტიას არ აქვს არავითარი იდეოლოგიური თუ კონცეფტუალური საფუძველი და იგი აშკარად მოაზრებულია როგორც სიტუაციური ინსტრუმენტი მართველი გუნდისთვის საარჩევნო ხმების თუნდაც მცირე რაოდენობის წასართმევად. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი გამონათქვამია, ზოგი ჭირი მარგებელია. მიუყვეთ ქრონოლოგიას. ივანიშვილის პოლიტიკური შვებულებიდან დაბრუნებამდე რამდენიმე დღით ადრე ქართული ოცნების თავმჯდომარემ გახარიაზე თქვა, რომ ის სააკაშვილთან ერთად გადატრიალებას გეგმავდა. ამის შემდეგ ასპარეზზე ივანიშვილი გამოჩნდა. რეალურად რა არის ოლიგარქის გეგმა? ამ განცხადებით ფაქტობრივად ბიძინა ივანიშვილმა გახარია გადადენა ოპოზიციის ამომრჩევლის ფლანგზე, სადაც მას პოზიციონირება და დიდი რაოდენობით ამომრჩევლის მოზიდვა გაუჭირდება. თუ ჩემ პირადი აზრით ეს გახავთ დამოუკიდებელი რუსული პროექტი, ანუ არა ივანიშვილის ხაზით, არამედ ცალკე ხაზით და ამომრჩევლისთვის თავისთავად ბევრი არაფერი არ იცვლება. არც გახარიას იმედზე შეიძლება იყოს ანტირუსული და პროდასავლური ამომრჩეველი და არც ერთი ყოფილი ოცნების დეპუტატისა თუ ოცნებიდან ჩამოტეხილი პარტიის. ივანიშვილის ხსენებას, რომ გახარიას გუნდი ერიდება, ეს დღეს კიდევ ერთხელ დადასტურდა. ივანიშვილის წერილის შემდეგ ბევრი იფიქრეს და ყოფილმა პრემიერმა Facebook გვერდზე განცხადება გამოაქვეყნა, სადაც წერია, რომ ჭორაობის დრო არ არის. ამის შემდეგ მისი გუნდი პროკურატურაში მივიდა და შოთაძეს მოსთხოვა, რომ კობახიძის განცხადებაზე გამოძიება დაიწყოს. ბიძინა ივანიშვილს არ გასწავლოთ, ერიდებით მისი სახელის ხსენება. რაც შეეხება ბატონ ივანიშვილის განცხადებას, ამასთან დაკავშირებით ბატონი გიორგი გახარიას ოფიციალური გვერდით გავრცელდა შესაბამისი განცხადება. კიდევ ერთხელ გავმეორდებით, ჩვენ რა თქმა უნდა არ ვაპირებთ არავისთან ჭორაობას, არც ერთ მსგავს საკითხზე, ჩვენ ვერთიანდებით საქართველოს. გახარია, რომ ივანიშვილის პროექტი არაა და უფრო მეტიც, ის მოღალატია დღეს კიდევ ერთხელ თქვენს ოცნების გუნდში. ეს ისეთებმაც თქვენს, ვინც მაგალითად გახარიას წასვლის შემდეგ თავად ამბობდა, რომ გუნდისთვის გახარია უდიდესი დანაკლისი იყო. რა ქვია ამ საქციელს, თუ არა სწორედ ღალატი, იმედგაცრუება, ვინაიდან ძალიან სალაპარაკო ენაზე რომ ვთქვა, მეც დამრჩა განცდა, რომ ლიდერმა უბრალოდ აიღო და ჩვენ დაგვყარა ასე და მიგვატოვა, მაშინ როდესაც კანონი იყო დასაცავი. ის რაც გააკეთა პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ, როცა საქართველოსთვის აი მართლა ისეთ მნიშვნელოვან მომენტში უღალატა სახელმწიფოს და უღალატა გუნდს, ეს არ იყო გუნდის ღალატა, ეს იყო სახელმწიფოს ღალატი, სამართლის უზენაესობის და კანონის უზენაესობის ღალატი და ზურგში დანიშნარტყმა. იმიტომ რომ როდესაც კანონი უნდა აღსრულდეს და პრემიერი ამბობს, რომ ის წინააღმდეგია კანონის აღსრულების და მიდის თანამდებობიდან, ერთადერთი შეიძლება ამას კონდეს მიზანი, რომ ამ კაცის მიზანი იყო რაღაცნაირად ჩამოეშალა სახელმწიფო ინსტიტუტები. ოცნების ტაქტიკა და მორიგტრი უკაც შეაფაზეს ოპოზიციაში ოლიგარქის ნაბიჯი. გახარია დამოუკიდებლად აღმოჩნდა, რომ მაინც და მაინც ვერ ქაჩავს
ოპოზიციონერობას, ყოველ შემთხვევისთვის საჭირო ზომაზე ეს ვერ მოახერხამან, ამიტომ მათ გამოიყვანეს ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც ასე ვთქვათ ოპოზიციონერობის ბეჭედი გააცემინეს გახარიასთვის, იმისთვის რომ გახარიამ არაქართულო ცნებას წაართვას ხმები, არამედ წაართვას ხმები ოპოზიციას და ამით გარანტირებულად შეინარჩუნონ უმრავლესობა გახარია პლუს ქართული ოცნება. ივანიშვილის განცხადება დაგვიდასტურა ორი რამე, რაც პრინციპში იქამდეც ვიცოდით ყველამ, ვინც პოლიტიკას საზოგადო ცხოვრებას ვადევნ თვალს. ერთი რომ ის მართავს ქვეყანას, ის აკონტროლებს მთავრობას, გზავნილებიც კი კობახიძის ის ბოდვა სიტყვასიტყვით იგივეა, რაც ივანიშვილმა გაგვიმეორა დღეს და აი ამ მორევში გვაცხოვრებს ამ სისულელეების და ბოდვის. ეს ერთი და მეორე, ანუ ასად არ წასულა, რაც ვიცოდით ისედაც პოლიტიკიდან. მეორე, დაადასტურა ის, რომ მას სურს, რომ გახარიას პოლიტიკური გუნდით საპროტესტო ელექტორატს გაუყოს ხმები. ამ ოპოზიციას კობახიძე 2020 წლის 27 მაისს ეუბნებოდა, რომ ეს იყო მასტერ კლასი, რომელიც ჩაგიდარა თქვენ გოემური ოპოზიციის წარმომადგენლებს, ბატონმა პრემიერ-მინისტრმა. არჩევნებამდე კიდევ რამდენიმე თვეა, ვინ ვის ჩაუტარებს მასტერ კლასს სექტემბერში გაირკვევა.